ლამაზია, თან ერთ ბოლოსაც ხედავ და მეორე ბოლოსაც. მე მართავ. ნიკამ დაკარგა პასპორტი და უკეთეს. აუ გუშინ ისეთი ბოლი გამოუშვა, რომ მე მეგონა აუფეთქდები თქო. სასტუმროცა გვაქვს, გეგმაც არ გვაქვს და ჰაერში ვართ გამოკიდებულები. პასპორტი დავკარგე. ახლოდან ასეთია სვეტი სტეფანი. თავისი სანაპირო ზოლი აქვს, რომელიც ღია, მაგრამ თვითონ იმ კუნძულზე შესვლა არ შეიძლება, რადგან პირადი კერძო საკუთრებაა და მხოლოდ შეიხებისთვის არის ხელმისაწვდომი. ეს არის ჩვენი აპარტამენტი. სამზარეულო მისაღები. აქ გვაქვს აივანი, ოღონდ აივანი არ არის. გასასვლელი არ არის. აქ ძალიან კარგი ხედია დღისით. ეს არის მთავარი აივანი. ეს არის ერთი ოთახი და აქედან იგივე ხედია და გადიხარ მაგ აივანზე. და ესეც მეორე საძინებელი. ესეც აბაზანა. ეს გითხარს რომ არ გამართათა, იმიტომ რომ ბროილერი. ეს ხო? ხო, არ გაცი. ბუდვაში მოვედით, მაგრამ ვერ გადავდივართ მანქანა, ისედაც უნდა დავგმოხარ, რომ რა ვიცი, საშინელებაა. არც საწუმარები გვაქვს, არაფერი. გავიჭედეთ მანქანაში. ერთი ქოლდა გვაქვს და ერთი ქოლდის ვარ. ვაიმე, დოდო ცენტრში გამოვედით, თან მზია, თან წვიმს, სისარტყელა არ არის, მაგრამ ულამაზესი გარემო არის. სამაგიეროდ. სისარტყელა არ არის, მაგრამ ულამაზესი გარემო არის. ტყუილა ვიწუწუნეთ წეღან, აგერ თუ არ არის სისარტყელა? არის. აუ რა ულამაზია, თან ერთ ბოლოსაც ხედავ და მეორე ბოლოსაც. უმაგრესი მომენტია შუა ზღვაში ერთადერთი წერტილია, რომელიც ანათებს და არის სისარტყელა. მთლიანი სისარტყელაა. ვაუ. სისარტყელა. ბიჭო. კი. ბუდვას ველი ქალაქია ეს ნაწილი. აქეთ სისარტყელა გვაქვს, აქ კუნძულები არა, თხილად. ულამაზესია. ულამაზესი მზის ჩასვლა გვაქვს. გარეთ გავდივართ და ეს არ ვიცი, ალპებში მიდის, ჯერ არ ვართ იტალიაში, მაგრამ მაინც ალპებში მიდის. მე ასე. ლაშაც დაახლოებით ჩემს სეზონზეა. წავედით. ფეხზე, ვაიმე მიყვარს, რა ლამაზია. ტაში კუკური. და ჰოპ. გაიხადე ბიჭო, 9 რაღაცააცვია თან შიგნით. აუ ეს არ მინდა მე, მანქანაში ჩავდოთ. არ უხდება. არ უხდება ამ იმას რა ქვია. კაბას არ უხდება. მარტო ზულიკობას არ უხდება. როგორ? აჰა, ის რა. მოვედით დინერზე. ულამაზეს ხედია აქ დღესით. უბრალოდ დღეს არ არის. დღეს ვერ მოვასწარით დილით მოსვლა და ამიტომაც ღამე მოვედით და ესეთი ულამაზი რესტორანია. ულამაზესი მთვარეა. ძალიან ულამაზია. მოვიდა კერძები პატარა პორციებით, რა თქმა უნდა. საშინელებაა. გემო არ ვიცი, ალბათ გემრიელია, მაგრამ პორციები უკვე არ მომწონს. შენ ახლა 70 ლარიან სალატზე თქვი ბანძიაო? ანუ ეს სალატები 70 ლარი გამოდის ლარში. ნიკა სტეიკი მოიდანეს. ეს არის ნიკა სტეიკი. აი ეს მოიცა თუ ვიპოვი კამერით ერთი წამით. მოგეწონა? ოკეი. დანარჩი საჭმელს ჯო. ვაიმე რა მოხდა? ვერ გადავყვავე. იაფი მაინც ყოფილიყო არ მენანა. ჩვენ დღეს მონტენეგროს არ ვტოვებთ, მივდივართ ისევ მონტენეგროში, ოღონდ კოტორში, იმიტომ რომ ულამაზესია იქაურობა და ერთი სული მაგრო ჩავიდეთ. თელიცა ლამაზი ხედი ჩანდა. ეს იყო ერთადერთი გასაჩერებელი ადგილი და გავაჩერე და მწად ისეთი არ არის, მაგრამ არა უვიო. აი ასეთ მოწესრიგებულ სოფელში ამოვყავით თავი, რომელიც არის ულამაზესი, იმიტომ რომ ყველაფერი არის წესრიგში. ჩვენ მაჰოს მოგვიქრა, რომ 1 საათი დასჭირდება ბინის მოსამზადებლად და ველოდებით იქამდე სადმე შევჭამთ. მოვედით ჩვენს აპარტამენტში და არის ულამაზესი. ეს არის სამზარეულო. ეს არის აბაზანა და აქ ანუ მთლიანი სახლი გვაქვს ფაქტობრივად. ეს არის მისაღები, თავს დიდი ტელევიზორი. აქ გვეყენია მანქანა, გარეთ. ეს არის ერთი ოთახი საწოლნახევრიანით. და აი აქ არის ზემოთ მეორე ოთახი საწოლი, ასე ვთქვათ. რა ლამაზი ჭერია, ღმერთო, ძალიან მომწონს. ულამაზესია. მინდა რომ აქ ვიცხოვრო. მე აღარ მოვდივართ. რჩები. კარგად იყავით. ვაიმე, რა ლამაზია. ესა რა ლამაზია. კოტორის ზემოთ ამოვედი. ვაიმე, ღრუბლები. ანუ იმდენად ზემოთ ვართ, რომ ღრუბლებს ვეხებით. აი.
აი აქ არის. აუცარ ადგილზე ვართ. ულამაზესია. აქ ხედია საერთოდ მთელი ტბების და ამ შემდეგ და წინ საერთოდ საოცრება გველოდება. წინ არის ამერიკული მთები, აი აქ ჩანს. აქეთ არის საბაგირო მთაც უკან ამოდიხარ. აქ ამით ჩადიხარ. გადახდაც არის უმარტივესი. ესეთი აპარატი დგას პირდაპირ შენი ტყიდულობ და არც რიგში დგომა მაგიწევს არაფერი. რაც მთავარია, ბილეთების ფასი არის 8 ევრო ერთ კაცზე, მხოლოდ 8 ევრო. წარმოდგენა არ მაქვს როგორ ნამბართო. Hi, I'm sorry. Can you This is gas Yes. and brake is back. Okay. Gas and brake. I am sorry, I don't speak English. Very good. Okay, thank you. Vai me დავიძარი. მე ვმართავ ხალხო, ანუ ერთი წამი. მე ვმართავ. Vai. მე ვმართავ, ამით ვმართავ. Vai მე მიშველეთ. უი, keep distance. Vai მე. დისტანცია შენ უნდა დაიჭირო. არ ვიცი. Vai მე. აი, დავასტოპე. Vai მე. რასიუამაზეა. მე თო ნიკა მოდის იქიდან. აი ნიკა. არ ჩანს. აი ნიკა. ტორმუს მეჭირება ხელი, იმიტომ რომ ვაიმე. რა მაგარია. ვაუ! რა მაგარია. ვაიმე, რა მაგარი ხედია. ვაიმე. რა მაგარი ხედია. ღმერთო. так მე მზივარ. ვაი, რატო გავჩერდი? ვერ მივხვდი რატო გავჩერდი. ამ ხედზე მე მგონი ავტომატურად მაჩერებს, თუ ვერ მივხვდი რა ხდება. ავტომატურად გამაჩერა. ვაუ. მე ვატორმოზებ. Okay. ვაუ. რასიკია. კიდე მინდა. სანამ მეორე წრეზე წავალთ, გაყინული ბანანები ავიღეთ. გაგვეყინა ტვინი, მაგრამ ნიკამ აიღო სნიკერსი, მე ავიღე კინდერი. რა ხედი დაგხვდა აქ. საბაგირო ამოდის, რესტორანია, პირდაპირ ღრუბლებში. ჩვენ ველოდებით მზის ჩასვლას, რომ მესამე წრეზე წავიდეთ ამერიკული მთების. ძალიან თხულად მას გავშერდით საჭმელად, თავისი ხედით 360 გრადუსიანი. და რა ვიცი, მე მგონი კარგი საჭმელი იქნება, იმიტომ რომ ლამაზი ჩანს ყოველ შემთხვევაში. მზის ჩასვლა დაიწყო, ვაიმე რა ლამაზია. უკვე მესამე თავდივარ, თქო ნამდვილად მზის ჩასვლაზე. მთელი მზის ჩასვლა გამოვტოვეთ, იმ ხელარიგია, რომ ვარდისფერიცას ვეღარ. აზრით, აი გუშინ როგორც იყო, ანუ მზე რო ჩხავიდა და მე ვარდისფერი ის რო ეგ იყო უკვე. გადაიარა, მე კიდე იყო, კაიხანი, ორენჯცა. უმაგრესი მესამე წრე იყო, მართალია მთლიან მზის ჩასვლას ვერ მივუსწარით, მაგრამ ნაწილი მაინც დაგხვდა. მაგრამ როგორც მოსალოდნელი იყო, გავიყინეთ. ტირამისუ ავიღე, იმიტომ რომ ვიკეტებითო გვითხრეს და ვერაფერი ვერ შეგუკვეთეთ. დარჩა ნიკამ შეერი. ყოველი გასვლისას მანქანას ვამოწმებთ, რამე ხო არ დაღვარა, რამე ხო არ სჭირს. მორიგი ასეთი შემთხვევა არის. ასევე ჩვენი სპონსორები პანუოცო ტაბლა და PSP. ყველას დიდი მადლობა თანამშრომლობისთვის და სპონსორობისთვის. რა მოხდა? თავი მოზრა. ხშირად მსმენია, რომ ეს პომპის თავი ძალიან ხშირად ფუჭდება ხოლმე და მეორე ხელოსანთან მოვედით, ახლა რა ვიცი, წაიღო თავსახური და ახლა მოაქვს. მე მგონი უნდა მოხსნას, მაგრამ რომ მოხსნას მე ახალი თავი არ მაქვს. უკეთა და ახლა ხსნით. აბა ნახოთ თუ მოსწრება. Yes! გაკეთდა. დუბროვნიკში შემოვედით. ძალიან მარტივად გამოგვიშვეს საზღვარზე. უბრალოდ ვკითხე სად მიდიხარ და უპასუხეთ და ეგ იყო და როგორც კი შემოვედით დუბროვნიკში არის ულამაზესი. ეგრევე ულამაზესი ხედები დაგვხდა. უბრალოდ ახლა მაინც და მაინც ცუდ ხეზე გავჩერდით. კრუიზების ხეზე გავჩერდით. დუბროვნიკი ყოფილა ულამაზესი. აი სასწაული. ყველა კუთხე ლამაზია ძველი ქალაქის. ყველა გახედვაზე რაღაცა სილამაზეს ხედავ. აქეთაც ულამაზესი ვიწრო ქუჩებია. ყველაფერი არის ქვაში. და მე-18 საუკუნის გარემოს გავს. აი ასეთი სილამაზეებია ვიწრო ქუჩებში. ვაუ. უმაგრესია. სიტყვები არის ზედმეტი. ყველა ადგილზე მინდა რომ თქვა რომ ლამაზია და ულამაზესია და რა ვიცი, ყველაფერი კარგი. ერთადერთი მინუსი რაც ვუპოვე არის ის რომ ყველაფერი ძალიან ადრე იკეტება.
ავტობუსით წამოვედი ცენტრისკენ, ცოტა შორს არის 5 კილომეტრი, იყო ცოტა ფეხით ვიარეთ, ნახევარი ავტობუსით და 1 ევროღან და ბილეთი ხოცოს, საკმაოდ ნორმალური ფასია. ძალიან ლამაზი ქუჩები არის, აქ ცოტა ადრე ჩამოვედით ავტობუსიდან, რომ ფეხით წავსულიყავით, მაგრამ მე მგონი საერთოდ ფეხით უნდა წამოსულიყავით, რას ფიქრობ? უეჭველი. ყველა ტურისტი ფეხით დადის. ანუ უბრალოდ ქუჩაზე მივდიოდით და რანდომად შემოუხვიეთ მარჯვნივ, იმიტომ რომ რაღაც ის იყო, ძალიან ბევრი ხალხი იყო და მოგვიწია აქ შემოხვევა რა, ამით გავატარებთ და უცებ აღმოვჩდით სადღაც ბოტანიკურ სამოთხეში. წერან ხო გვერდით შევედით უბრალოდ იმ ლამაზ ადგილას და ეხლა გვერდით შევედით საჭმელ ადგილას. სხვა შორის აი მაგას ამბობდათ ნორმალია, ცოტა ხისტიანად ძალიან ძვირი ფასები, აი ძალიან ძვირია ყველა. ძალიან ძვირია ქალაქშიც, ან ძველ ქალაქშიც. განსაკუთრებით ძველ ქალაქში. გარეთაც აი ერთი პიცის მაგალითად არის 5 ევრო, ერთი ნაჭრეს ძვირია. და ერთი პიცა, ანუ ზოგადად ერთი მიუ დაგჭირდება დაახლოებით 16 ევრო საშუალოდ, ოღონდ ანუ მარტო საჭმელი. საჭმელი და საიდი არ ითვლება მაგას. Blueberry bowl-ი, peanut butter bowl-ი. და pina colada bowl-ი. კარგად გამოიყურება ძალიან ყველა. ანუ კაცი შვილი არისო აქ გუშინ და ეხა არის გადატენილი. გადაძეძგილი. ყველა რაღაცას ჭამს. ყველა სახლში რაღაც საჭმელია გაგდებული. გაგდებული აქვს ყველას. ზემოთრარი. ვაუ. ძალიან ლამაზია აქაურობა და ეს არ ვიცი, ეს სპაიდერმენია? გვერდულად რატო დგას? ანუ კაცი შვილი არისო გუშინ არ მეჯერა. ჟელატოს ადგილას შემოვედით და ძალიან ლამაზად გამოიყურება მენიუც და ყველაფერი. ой, სხვათა შორის საინტერესო ფაქტი, ნამდვილი ჟელატო აუცილებლად ესე უნდა იყოს დაფარული, ანუ ზემოდან რაც ასე მტკიბით ნაყენი იქნება, ეგ ჟელატო არ არის და გთხოვთ არ იყიდოთ ეგ. დუბროვნიკის კრემბრულები, რომელიც უქიმრიელესია, არც ტკბილია, დაბალანსებულია და ძალიან მაგარია. წმინდა ბურეკი უნდა გავსინჯოთ, იმიტომ რომ ეგრე ქვია ამ ადგილს და არის უდიდესი რიგი ხოდა. შენ მოგეწონა შენ ნაყენი? კი, ძალიან გამრიელი ნაყენია. ამან მეზიზნება უბურეკია. რატო? მე მე ძალიან მომეწონა. ანუ არ გავგიჟდი. ან ისეთი სპეციფიური გემო აქვს იმ კუთხით, რომ ანუ შიგნით არის просто ამნარი ფეტა რა, ანუ რაღაც მხრივ აჩმას გავს. აი მოვედით ესეთ ადგილას და ესეც ყველის და ასე ხელით აფხელებენ. ესე გამოიყურება. ძალიან მოგვიჩი და კაია ჩიქენი, მაგრამ კარტოფილსაც გავსინჯავდი. მე მგონი კარტოფილის უკეთესი უნდა იყოს. ამასაც ხახვი აქვს, არ მოყავს ხახვიანი კარტოფილი. და სხვანაირი წარმომედგინა, აი ეგრეთ წოდებული პერაშკში რო არის. ხალხი ცოტა ესეთი რბილი და პიურესებრი კარტოფილი. აქ არ არის ეგეთ, არ და მოუხდებოდა. დაიკუკა. ხეხსაც მაგდა რანაირად მოვახერხე. Good job. ინა სასახლეში შემოდიხარ, რაღაც კარი არის და აქ არის მოედანი. ვაუ. წარმოვიდგენდი რომ მოედანია. მეც. თან ზღვის ხედიო. ძალიან ლამაზი არის აქეთ. ძალიან ლამაზი ხედია. ძალიან ძვირიანი ქალაქია და პლუს ამას ისტორიულ ადგილებში ასასვლელად გახდევინებს თანხას, იმიტომ რომ 40 ევრო ღირს რაღაც დუბროვნიკის პასი, რომელთაც შეგიძლია სხვა ადგილებში შეხვიდეთ და პლუს ამას რესტორნებში და კაფეებში მიიღო ფასდაკლებები და დისკაუნტები რა. ეს კივეებიც როგორც ამბობენ, Game of Thrones-ში იყო, არ ვიცი კონკრეტულად რომელ ადგილში არ ვუყურებდა ასე ფინახს, მაგრამ ზოგადად ეს ადგილი გაძეძგილია Game of Thrones-ის merchandise-ით და მთელი ამბობდეს, რომელსაც არც ვინც ვისაც გაქვთ ნანახი. შეიძლება გეცნოთ. მთელი გზა არის კამათობენ, ღმერთო, ანუ ჩამეს მის ყურში. დაიწყო. მეც მინდა რომ გავხდე ახლა. ან არ ვიცი, მაშინ ყურსასმენებს გავიტესებ. ესეთ კოლდოვან სანაპიროზე გამოვედით. პირდაპირ სასახლესთან და ძველ ქალაქთან. ძალიან ლამაზია. როგორც წესი ზაფხულობით ეს ადგილები სავსეა ხოლმე, იმიტომ რომ ჩამოდიან ხოლმე წყალში ბანაობენ, ცურავენ და
ანუ ესე სპეციალურად გაკეთებული ინფრასტრუქტურაც ძალიან ლამაზია და ძალიან სუფთა წყალია. კარგი ამინდი რომ იყოს ეს სანაპირო გაძეძგილი იქნებოდა და ალბათ ავიცი ერთი დასაწოლი 50 ევროზე. ესე უბრალოდ ავიღებ და დავწევი ამ წამს უფასოა. ანუ წარმოიდგინეთ ამ პარკინგზე რო აყენებთ მანქანას like what? ნახშუა იმაზე კლდეზე არის რომ ხელა პარკივით. ვიხები, ანუ casually აქ ამოვდივარ, მარიამი იქ იყო რა, შევხები რა, მეთქი რა ვიცი, პამპა. მოცე. სასაფლაო. ვაიმე. აი გავითოშეთ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მე ესენი არ ვიცი, ანუ შორტებში რო არიან კიდე, ანუ სიკინძეა. იქ ეხა ვინც არის, ძალიან მაგარი სანსეთი ექნება. აი ძალიან. მოკლედ შემოვედით უკვე ბოსტენ ჰერცეგოვინაში. აი ხო ვართ სასწრაფოს მეტი კამპია მეტი ხოლმე და გახაბრა. აი ჯეჯამ თავს ისეზე. ჯეჯამ მარტივადაც შემოვიდა. მაგრამ ხომ წვანი ბარათი მომხვა. დაზღვევა ან იგივე. ჰერცეგოვინაში გავჩერდით კულტურული მემკვიდრეობის ძეგლ სასტუმროში, რომელსაც კაფე აქვს და კერძები მოგვიტანეს. საკმაოდ დიდი პორციებია, ნუ ხორცს არ ვიტყვი, იმიტომ რომ პატარაა, მაგრამ ჩემი რიზოტო არის ძალიან დიდი. პარმეზანიც მომიტანეს. ერთი ცალი კიტრის ნაჭარი მიყვარს. ამი ძალიან გემრიელია და ბოსტნეულია. შენ მოგეწონა? მოხარშული კარტოფილით აიღო ამან და ამან გრილზე შემწვარი ბოსტნეულით. ჩამოვედით დავაპარკინგეთ ჩემი მანქანა და აგერ ჩემი მანქანის უკან ასევე სხვა ეგ ჩემნაირი მანქანა დგას, რომელსაც ძალიან მაგარ ხոտზე ყავს თავისი მანქანა. ესეც ბოსნიის სახლი, სადაც ვრჩებით. ეს არის მისაღები და თან არის ორსაწოლიანი საწოლი, სამზარეულო, ტელევიზორი და მეორე ოთახი. გვაქვს ასევე აივანიც. აქ არის აბაზანა. ეს არის აბაზანა. აი ეს არის მთავარი სანახაობა და მთავარი ქუჩა მოსტარში. თვითონ შენობებს ეტყობა, რომ საკმაოდ ძველია. ნეტ აი ამ ხიდიდან თუ ხტებიან ზაფხულობით. კი დგას იქ სამაშველონავე. არაბული კულტურის გავლენა და რელიგია იგრძნობა, იმიტომ რომ სულ მეჩეთებია. სულ მეჩეთები არის და თან კულტურული ელემენტებიც ძალიან გავს. აი ლამაზი შენობა შეგვხვდა გზაზე, თან არაბულ სტილში. ხოიმე ეს რა არის? რა უფითურება? აქ რო ღამე მოდიხარ და ამას დაინახავ. ესეც ლამაზი შენობა. აუ ეს იგივეა, ვიშოპინგეთ. ვითომ არაფერი არ მოგვეწონა მოლში, მაგრამ მაინც გამოვზიდეთ რაღაცები. 11 საათზე გვაქვს ჩექაუთი და გავდივართ. ბოსნია ჰერცეგოვინიდან მივდივართ. მგონია რომ მაკედონიას ვტოვებ. წავედით აბა ჩავპარკდით და ძველი ქალაქის ნაწილში ვართ, სადაც ასეთი ეკლესია დგას და ნანგრევებია. დუბროვნიკს ძალიან გავს ქვები დაკაურობა. აი აქ მაქვს ძველი რომაული ვაიბები, შეგრძნებები მაქვს ძველი რომაული. თითქოს ძველ რომში ვართ. შენც ხო? Am I a joke to you? მაგ ეკლესიის ქვეშ მთელი ცალკე სამყარო არის გაშენებული. ესეთია ბულვარი, აქ პორტი და მზის ჩასვლაც იწყება ნელ-ნელა. ულამაზესი პორტია. დრო ისე გაფრინდა, რომ აქ საშობაო სამზადისია დაწყებული და ჩვენ ზაფხულს ჩამოვედით. ფოკაჩების საჭმელად გავჩერდით. ეს არის ჩვენი საყვარელი კერძი. სენდვიჩებს ამზადებენ აი ამ პურში, ფოკაჩას პურში. დღევანდელი ჩვენი კვება. ფოკაჩას სენდვიჩები სამივე მე გავიღეთ და დამატებით ამან აიღო ჰოთ-დოგი. ჩემი დელაშოს სენდვიჩებიც მზად არის. უგემრიელესად გამოიყურება ორივე და უგემრიელესია. ნიკა ორ საჭმელს ჭამს ერთდროულად. ჰოთ-დოგს და აქეთ ფოკაჩას. მზის ჩასვლა. ულამაზესია. სახლები არის პირდაპირ კლდეზე დაშენებული. ბენზინ გასამართი სადგური არის შუა პორტში და გემი გაჩერდა ახლა და ბენზინს ასხამს. მოვაღწიეთ სახლში. სარეცხი მაქვს გაფენილი და მგონია რომ ხვალდილამდე არ გაშრება, იმიტომ რომ დღეს დილითაც გავფინე. ისიც არ არის მშრალი და ახლა რაც გავფინე, ის ხო საერთოდ არ არის მშრალი. ვერაფერიც ვერ ვიყიდეთ. ნიკამ დაკარგა პასპორტი და ვეძებთ გამწარებულები არსად არ არის, არც მანქანაშია, არც თან არა აქვს, ვერსად ვერ პოულობ. ვიპოვეთ, მაჩვენეთ შენი პასპორტი. დილის საუზმე გვაქვს მოლში, რომელშიც გვეგონა რატომღაც კვერცხის ცემებს შევჭამდით ტოსტებს, მაგრამ გვიწევს ბურგერი, სალათი, ბურგერი. ამან ვრაპი შეჭამა. შემორჩით აქ, იმიტომ რომ 2 საათია უკვე ამათ მაიშოპინგეს. ნიკამ იყიდა ქურთუკი და ფეხსაცმელი, ამან იყიდა ფეხსაცმელი, რომელიც მე მიჭირავს, რადგან ჭამს.
რაღაცა ძალიან დიდი ბურგერი იყო, ქათმის მედანიკა მოვიღეთ, ადგილობრივი სასმელები, რომელსაც რა მთელი პროცედურები უნდა რომ გახსნა მოკლედ რა და თან გადავიღებთ მაგასაც. იმდენი TikTok-ი შეგვხვდა აი ამ რაღაცაზე რა, შიგნით არის წყალი. ხო, წყალია, გამჭვირვალეა და არის წყალი. და ეხლა გადაიქცევა წვენად. და ამის ცვენ საჭირო, რომ გავხსნათ და უბრალოდ ერთი დაჭერით. ნახე? და ჩაუშვა. მაგალითად გაშუქე. ეხა უნდა ანჯღრიო. ზუკოს წვენია რა, ბავშვობაში რო თქონდა. გადაიქცა უცებ პორტოხლის წვენად. გოგო. ყველაფერი ზედ დაიწუცა. ზუკოს წვენია, მაგრამ მაგარი სახალისა და გემრიელი რამეა. ხორვატიდან სლოვენიაში ისე გადმოვედით საზღვარზე, თითქოს თბილისიდან ხაშურში გადმოვედით. არც არავინ შეგვამოწმა, არაფერი, უბრალოდ ეს პატარა გასასვლელი იყო და იმ გასასვლელში შევძორით და გადავედით ქვეყანაში. აი, ეგ არის ევროკავშირის ძალა. ჩამოვედით ლუბლიანაში, ეს არის ჩვენი აპარტამენტი. მისაღები აქ არის ერთი საწოლი, სამზარეულო. აბაზანა ულამაზესი, უსაყვარლესი. კონდიციონერი გვაქვს, იმიტომ რომ ცივა. აქ არის სასადილო სივრცე. აქ არის ერთი ოთახი. ეს არის ერთი ოთახი მე. ეს არის ცალკე საძინებელი. ძალიან საყვარელი სახლია. არ ვიცი ამათ მაგრამ შეულოცის ამის თანა, მაგრამ პირდაპირ სახლის წინ გვაქვს მაკიც და ძალიან დიდი მოლი. მაკში დაგვდა სასწაული არჩევანი. ისეთი რომ რა ვიცი, ეს რა არის ეს, ნიკა? ეს არის ჰაბანერო? არა, რაღაც სხვა ბურგერია, არ ვიცი, სტეიკ ბურგერი იქნება. ანუ ეს არის hot devil sauce-ია. რომელშიც არის ტაბასკო. და ეს არის რაპი. ვრაპია, ანუ ვრაპი. და კიდე ფსტის მაკფლარი. გამოვედით ლუბლიანაში. ცივა. აი ესენი ჩაცმულები მხოლოდ არიან. მარიამს ცივა, რადგანაც როგორც ამბობენ, არსებობს ცუდი აღჭურვილი. როგორ არის? არ ვიცი ის თქვა კიდე. არ არსებობს ცუდი ამინდი, არსებობს ცუდი აღჭურვილობა. მე ვერაფერი ვერ ვიყიდე, ესენი ეს რა არის? ამამინჩი. აი ესეთი ქალაქი არის. ამსტერდამისეულია, აქ არის მდინარე. აქ არის მდინარე. და ამ მდინარის გარდმო არის გაშენებული ქალაქი. და ულამაზესია. ამსტერდამია ოღონდ კლუბური ცხოვრების და რაღაცების გარეშე, რაც ამსტერდამს ახასიათებს. რაღაც უდიდეს ქუჩაზე გამოვედით. ასეთი ძალიან მაინტერესებს ხვალ როგორ იქნება მზის შუქზე. რა ლამაზი ქუჩებია და რა ლამაზი ნატურებია. ხვალ ვარ საერთოდ უგეგმოთ. არაფერი არ ვიცით რას ვაკეთებთ. სასტუმროც არ გვაქვს, გეგმაც არ გვაქვს და ჰაერში ვართ გამოკიდებულები. ეს იმიტომ მოხდა, რომ ერთი დღე მოკლედ ავწვდით ჩვენს გრაფიკს, სადღაც იმაზე მეტი ხანი დავრჩით, ვიდრე უნდა დავრჩენილიყავით. ჩეკაუტს ისე ვეუბნებთ, ოღონდ დღეს ვართ უგეგმოთ. ჰაერში ვართ გამოკიდებულები, არ ვიცი რა წავალთ. ჩეკაუტს არ ვაგვიარებ. ჩეკაუტს არ გვიარებ შენ, ჩვენ არ ვაგვიარებთ. Noah! Larry, what the hell are you doing? Larry, you can't just... ყავას ვიკეთებთ. უგემრიელის ყავა გამოდგა რაღაცა ესეთი მოხდა. აი ეს. ძრებით. ოღონდ სად მივდივართ? მოლში, აი იქ რომელიც არის ძალიან დიდი ქალაქივით მოლია. და მე უნდა წავიყვანო მანქანა ჩეკაპზე ჯიპის სერვისში. ულამაზესია. მიყვარს. რა ლამაზია. ცარიელი შოპინგის შემდეგ რაღაც ძალიან წვრილმანები ვიყიდეთ. გადავწყვეტ რომ დავრჩეთ დღესაც თან ქალაქის დათვალიერება გვინდა, მზია, კარგი ამინდია და ველოდებით ჰოსტს ახალ აპარტამენტში გადმოვედით, ის დაკავებული იყო დღეს და ჩვენი აპარტამენტი მიშველეთ. რადგან ძალიან უცაბედად დავჯავშნეთ, ამიტომაც მხოლოდ ეს შევხვდა. აქ არის აბაზანა. აბაზანა უფრო დიდია ვიდრე შიდა ოთახი. ქალაქისკენ მივემართებით, რომ იქნება მზეზე ვნახოთ. ეს არის ცენტრი. სადაც გუშინ ვიყავით, გუშინ აქ გამოვიარეთ ზუსტად და ლუბლიანა არის მოკლედ ევროპის მწვანე დედაქალაქი. ყველაზე მწვანე ქალაქი არის ევროპაში და ყველგან გამწვანებაა და თან ულამაზესია. იქიდაც ბოლოშიც გამწვანებაა, ყველგან გამწვანებაა და არის ძალიან ლამაზი ქალაქი. აი ესეთი ლამაზია ცენტრი. ზემოთ არის ციხესიმაგრე. მე მგონი მან დასვლოთ შეიძლება და ვცდით. აქ მდინარეა, რომელიც აკავშირებს ძირითად ქალაქს აი ამ ცენტრალურ ნაწილთან და გარშემო მთლიანად ესე არის. აი მდინარის გასწვრივ ასეთი რესტორნები და კაფეებია, როგორც ამსტერდამში.
ეს არის შიდა ქუჩა, რომელიც ასევე ტურისტულად არის გაშენებული კლიენ სიგრძეზე. საკონტროლო შემოვედით, საცეცდი უგემრიელესი ფუქი და კროლია. აი ესეთი არის გაჭრილი და უგემრიელესია. პირველივე ჩარკვჩაზე იგრძნობოდა მარილები და არის მარილიანი. გარედანაც კი ულამაზესად არის ეკლესია მოხატული. სასახლეში ავდივართ და ძალიან კარგი ჰაერია. ფეხი გამოადგი. ამოვედით ულამაზესი მზის ჩასვლა და ეს ციხესიმაგრე, რომელიც მე მგონი დაკეტილია და ტყუილა ამოვედით, მაგრამ ხედზე გადავიხედე და ხე უფრო მეტია ვიდრე სახლი. ულამაზესია, ვაიმე რა მაგარია. შიგნით პატარა ქალაქი ყოფილა. მე ციხესიმაგრე მეგონა, ოი აქ მე მგონი ხედი იშლება, იმიტომ რომ ხალხი უყურებს. ცა არის გაიასამნისფერებული. ესეც მთავარი ხედი მთელი ქალაქის მზის ჩასვლის ფონზე. მიუხედავად იმისა, რომ მაღალი ხელფასები აქვს, პროდუქტების ფასები მიდარებით მაინც დაბალია. რამხელა არჩევანია ვეგანური პროდუქტების მაღაზიაში. აი ეს არის ჩემი საყვარელი პროშუტო. სხვათა შორის ფასებიც ძალიან მისაღებია. მივდივართ ამ აპარტამენტიდან, გეგმა ისევ არ გვაქვს. სად მივდივართ, არ ვიცი, ჯერ ნუზეთი უნდა გამოვცვალო მანქანაში, რაც ზუსტად ვიცი. აუ გუშინ ისეთი ბოლი გამოუშვა, რომ მე მეგონა აუფეთქდები თქო. დღის შუქზე მოკლედ ეს ქალაქი არის ულამაზესი. ღამეს, მაგრამ დღის შუქზე უბრალოდ კარგად ჩანს. სენდვიჩები ავიღეთ მე ბავარეულ პურში, ლაშამა იყო ფოკაჩაში. მოგწონს? კარგად გამოიყურება. დღისით როგორი აქტიური ქალაქი ყოფილა, თან ულამაზესია. ისეთი გემრიელი სუნი ტრიალებს. წაბლის რო ავიღე. აი ესეთი ხიდებია. რომელსაც ქვია თურმე სამი ხიდი, იმიტომ რომ სამი ზალი არის ერთად. ზეთი ვერ გამოვცვალეთ, საბურავი ძლივს დავწერეთ, ასევე ჩვენი შეკვეთა მოვიდა. არ ვიცი სად გავჩერდებით, არც დაჯავშული არ გვაქვს, არც მარშრუტი არ გვაქვს. ეს დავჭით. ნიკას შეკვეთა მოვიდა. რაღაც ამ მაგდონალდში ძალიან ბევრი სიახლე იყო. უბრალოდ რაღაც ადგილზე დავრჩით, ჩვეულებრივ სოფელში, რომელიც არაფერ კავშირში არ იყო ჩვენთან, უბრალოდ მოგვიწია ზეთის შეცვლის გამო. აქ არის ორი ოთახი, ეს არის მისაღები და აქ არის კიდევ ერთი ოთახი და არის ასევე აბაზანა. აქედან მივდივართ უკვე დღეს. პასპორტი დავკარგე. უბრალოდ კიას ცენტრში არ დამიბრუნეს, სადაც ბოლოს ზეთის შესაძლებლად ვიყავი. ახლა რაღაც სხვა ქალაქში ვარ. ის იყო ლუბლიანაში და ახლა ვარ რაღაც სხვა ქალაქში. ნახევარსაათის გზა არის იქამდე, მაგრამ მომიწევს რომ დავბრუნდე და ავიღო ეს ტექპასპორტი. და ზეც ვცვლით. მოვედით რაღაც რენდომ ქალაქში გავჩერდით. ხვალ მივდივართ იტალიაში. ხვალ ნამდვილად მივდივართ ოღონდ იტალიაში. ეს არის ჩვენი აპარტამენტი, აბაზანა. მე ძალიან კარგი სახლია. აქეთ არის ერთი საწოლი ზემოთ, მეორე საწოლი. აქ მინი სამზარეულო ყავის აპარატიც კი დავხვდა. დილით ძალიან ლამაზი ხედი გადაგვეშლება წინ. ვართ ფერმაში არა და საყდარია და თანამ რეალურად უკეთესი სიტუაცია არის, ვიდრე ქალაქში არის ხოლმე რა, ძირითადად უკვე მეორე დღეს ვრჩებით ესე სადღაც სოფელში, ხო? ანუ არა დედა ქალაქში, არა დიდ ქალაქში რა, სადაც ფერმები არის და აი ყველაფერი ძალიან გაწკრიალებული და მოწესრიგებული აქვს. ყოველ ნაბიჯზე რაღაც შუქი ინთება ავტომატურად სენსორებზეა ყველაფერი, ანუ მინდა ესეთ ქვეყანაში მინდა ცხოვრება. ულამაზესი გარემო აქ ძროხა იდგა წერან და მე გადაღება რო დავიწყეთ, ყობა მიხვდა რომ ვიღებდი და გაიწია. პირდაპირ მწვერვალი ჩანს. რა სილამაზეა. აი მე რა სილამაზეა ჩვენი ფანჯრიდან.